საფეხბურთო კლუბ დინამო თბილისთან დაკავშირებით ბადრი პატარკაციშვილის ოჯახი განცხადებას ავრცელებს. სურს ვაცნობოთ ქართული ფეხბურთის ხომალდებსა და ფართო საზოგადოებას, რომ ჩვენს მიერ გამოქვეყნებულ განცხადებას საფეხბურთო კლუბ დინამო თბილისისათვის ახალი ინვესტორის ძიებასთან დაკავშირებით, როგორც მოსალოდნელი იყო დადებითი გამოხმაურება მოყვა. ცნობილი ბიზნესმენი ბატონი რომან ფიფია დაინტერესდა საფეხბურთო კლუბის მხარდაჭერით და გამოთქვა მზადყოფნა მოახდინოს დინამოსათვის ყველა საჭირო ფინანსური სახსრების ინვესტირება. ამ ეტაპზე მიმდინარეობს დეტალური მოლაპარაკებები და იმედი გვაქვს უახლოეს პერიოდში საბოლოო შეთანხმებას მივაღწევთ. ჩვენის მხრივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან გვახარებს ის ფაქტი, რომ დინამოთი დაინტერესდა ადამიანი, რომელსაც გააჩნია შესაბამისი სურვილიც და შესაძლებლობაც, რათა კლუბს გვერდში ამოუდგეს. აქვეყნებ სურს მივცეთ კლუბის ადმინისტრაციას რეკომენდაცია დაინტერესებული მხარის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე და თანამშრომლობაზე, რათა მოხდეს ყველა საჭირო ინფორმაციის გაცვლა და დამატებითი დეტალების განხილვა. აღნიშნულია ბადრი პატარკაციშვილის ოჯახის განცხადებაში.